ფავლის აღმოჩენა დაედო საფუძვლად ეგრეთ წოდებული სამყაროს დიდი აფეთქების თეორიას. ჰაბლის აღმოჩენამ უტყუარყო, რომ სამყარო ფართოვდება და რა თქმა უნდა, ამის შემდეგ აინშტაინს აღარ ქონდა იმის საფუძველი, რომ უერყო ეს გაფართოებული სამყაროს მოდელი, მით უმეტეს, რომ მისი განტოლებაც იძლეოდა ამ გაფართოებას. აი ამის შემდეგ აინშტაინმა უარყო თავისი იდეა კოსმოლოგიური მუდმივის საჭიროების შესახებ, რადგან აღარ იყო ასე ვთქვათ აუცილებლობა, რომ მიეღო მას სტატიკური სამყარო და აი ამ იდეას კოსმოლოგიური მუდმივის დამატების შესახებ მან უწოდა თავისი ცხოვრების, თავისი მეცნიერული მოღვაწეობის მანძილზე ყველაზე დიდი შეცდომა. ირონია არის ისა, რომ როგორც ირკვევა ეს მისი.